ნახე რა ხდება, მთელი უბანი ააწიოკეთ, შეხედეთ რა ხდება, მთელი უბანი გამოსულია, მთელი უბანი ააწიოკეთ და კიდე თავ ნაგლად დგახართ და არც მიდიხართ, ბიჭო. მთელი უბანი აწიოკებულია, გამოსულია გარეთ მთელი უბანი. რა ხართ ეს რა, საიდან ხართ, ვინა ხართ ეს, სად გიპოვეს ესეთი თანამშრომლები? მთელი უბანი ააწიოკეთ ღამის პირველ საათზე, თო, გადავირიე კაცი, თო. მთელი უბანი აწიოკე, ბავშვები გარეთ ყავთ გამოყრილი და კიდე ნაგლად არ მიდიხართ, ბიჭო, გადავირიე. რა გინდათ ხალხო, ვინა ხართ თქვენა, საიდანა ხართ, რა ხალხი ხართ? მთელი უბანი გარეთ არის გამოყრილი, ბიჭო. ეს რა ხალხია, საიდან გიპოვე? ქართული ოცნება აშკარად რაღაც მიმართულებებით ძალიან გაგექცათ მართვის სადავეები და მიხედეთ, ეს ყველაფერი კარგად არ დამთავრდება. ერთ-ერთი ასეთი ყველაზე მძიმე მიმართულება ამ კუთხით არის აი ეს ძაღლების გაქრობა თბილისის ქუჩებიდან, როდესაც ამბობ მკვლელობა ძაღლების და ხოცვა, მოდიან იმაზე, რა ქვია მაგას, ინტრიგაზე, რომ აი მე მკვლელებს გვეძახი და ჩვენ არ ვხოცავთ და გვაბრალეთ. ძაღლები გამქრალები ასეულობით ძაღლი არის გამქრალი თბილისის ქუჩებიდან და რა ხდება, ზებუნებრივი ძალები მოქმედებენ? რო იძახით დაგვიდეთ მტკიცებულებები უნდა მოიპოვოს გამოძიებამ, რომელსაც არ იწყებთ. დაიწყეთ გამოძიება, რა ხდება ცხოველთა მონიტორინგის თბილისის მერიის ცხოველთა მონიტორინგის სამსახურში, პროკურატურამ დაიწყოს გამოძიება. ორი-სამი ადამიანის დაკითხვა უნდა და აჭიკჭიკდებიან. უპრობლემოდ დაჭიკჭიკდებიან, დაგილაგებენ ყველაფერს. მე პოლიციას მივმართე და პოლიცია მეუბნება, კამერების ამოღების უფლება არ გვაქვო, სისხლის სამართლით თუ არ აღუძრავთ საქმესო და სისხლის სამართლით საქმეს ვერ აღუძრავთ ძაღლზე. მატყობთ ალბათ რა ცუდად ვარ ძალიან, წუხელ აი ამათმა, ესე იგი ჩათვალეთ, რომ სასიკვდილოდ გამიმეტეს. რაც ნახეთ ეხლა კადრები, კიდე განახებთ მე კადრებს, ეს არის თბილისის მერიის ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს ვიღაც ტიპები, რომლებმაც აი მთელი უბანი აგვაწიოკეს რა. სანამ მართლა სანამ რაიმე ტრაგედია არ მოხდება. ქართულო ოცნებაო, აზრზე არ მოხვალთ, არ დაინტერესდებით ამ ყველაფრით. ის რო ეხლა ვთქვათ, სიტყვაზე კალაძეს მივაწვდინეთ ხმა, ან იქით მდინარაძეს, ან ვიღაცას და გვამისამართებთ ისევ სააგენტოს დირექტორთან. აი კი ბატონო, შეგახვედრებთ სააგენტოს დირექტორთან. აღარ გვინდა შეხვედრა სააგენტოს დირექტორთან. გასაგებია იქ ყველაფერი. აი რაღაცა სულელურ მანკიერ წრეზე დადიხართ. გამოძიება დაიწყეთ, სისხლის სამართლის სუნი გვცემს აქ ხალხო. ვისაც გესმით, არ ვიცი ეს როგორ არის, დაუბირკავი ძაღლი. ბირკა არ ქონდა ყურზე, მოგლეჯილი ქონდა, ეგეთი ძაღლია წაყვანილი. და ესეთ ძაღლს ვერ სხვა ძაღლზე იძახიან გადავსვით. დაუბირკავ ძაღლს ხო ვერ გადასვამდნენ და არ არის თავშესაფარში. სად არის? დაუბირკავი ყურზე ბირკის არ მქონე ძაღლის სადმე გადასვმა და ლოკაციის შეცვლა არ შეიძლება, ის თავშესაფარში უნდა შევიდეს და ბირკა დაედოს აუცილებლად. დაუბირკავი ძაღლი გაქრა გარეჯის და ლაითურის კვეთაზე. არის იქ პოლიციის კამერები, შევიტანე განცხადება პოლიციაში და მეუნებიან, რომ ვერ ვნახავთ კამერებს, თუ სისხლის სამართლით არ აღუძარით საქმე და სისხლის სამართლით ძაღლის გამო საქმეს ვერ აღუძრავთ. აი ამაშია საქმე და მტკიცებულებები დადეთო გვეუბნებით ხალხო. მტკიცებულებები გამოძიებამ უნდა დადოს და გამოძიება უნდა დაიწყოთ თქვენ. თუ ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო ამბობს, რომ ტყუილი ბრალდებები გვაქვს ჩვენ, თვითონ აღძრას მაშინ საქმე პროკურატურაში. და გამოიძიოს რა ხდება, თუ არა პროკურატურამ აღძრას საქმე და გამოიძიეთ რა ხდება ქართულ ოცნებამ, ძალიან გვიან იქნება, ტრაგედია მოხდება. მე გუშინ ამათ ესენი რომ მებლატავებოდნენ აქ, მემუქრებოდნენ. სამჯერ კინაღამ გონება დავკარგე, შაქარი ამივარდა 300-ზე და წნევა ამივარდა 230-ზე. გონება დავკარგე კინაღამ სამჯერ. ერთხელაც მოსახლეობასთან აი ესეთი საშინელი კონფლიქტის დროს ვიღაცა ჩაგაკვდებათ ხელში ხალხო. ეხლა რა მინდა გითხრათ, რომ ხვალ კვირას 14 ივნისს, 14 ხო არის კვირას, ხო, ესე ვილაპარაკოთ, არის სახელმწიფო კანცელერიასთან საღამო 7-ის ნახევარზე აქცია აი ამ თემაზე. ძალიან გთხოვთ რა მობრძანდით, როგორმე მოიცალეთ და მობრძანდით. მით უმეტეს ძაღლების მოყვარულობას, ვინც იჩემებთ ის ხალხი. მობრძანდით, ეხლა ცუდათა ვარ რა, არ ვიცი რა. ეხლა ვნახოთ კიდე, მეც შევისვენებ და ვნახოთ კიდე კადრები, რა ხდებოდა გუშინ ჩემ უბანში. მერე სხვადასხვა ვიდეოებში სხვა კადრებსაც განახებთ, ეს არის აი რა ვიცი, წარმოიდგინეთ, რომ თავხედი რო უთხრა შეიძლება დაგიჭირონ. რა ამბავში იყვნენ, უბრალოდ უნდა გენახათ. მე ესეთი რამ, მე შარშან წინ ვამბობ კიდევაც მაგ ვიდეოში, რომ ცხოველთა მონიტორინგის თანამშრომლებთან სააგენტოსთან, ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოსთან თანამშრომლობდი. გამიტანებია ძაღლები, პირიქით დამირეკია, რომ აი დაუბირკავი ძაღლი დადის და მოდი წაიყვან. ეხლა ამას ვეღარ ვაკეთებ. და ვიღაცები ნუ შემოხტებით აქ კიდე რაც მთავარია და მე ვინც რამდენჯერაც ძაღლი გავატანე, იმდენჯერ დამიბრუნეს და რაღაცას ნუ ბოდავთ მასე, ეს ძაღლებიც დააბრუნეს საფანტნასროლი რო ვიპოვე მე და წაიყვანეს და მონიტორინგის სამსახურმა გადაარჩინა, კი. და მერე თავისივე გადარჩენილი ძაღლი თვითონ მოიპარეს და სად გააქრეს კაციშვილმა არ იცის და ეხა არ მითხრათ რა იციო, თვითონ აღიარეს. აღიარება მაქვს მაგისი, რომ ის ძაღლი მონიტორინგის სამსახურმა წაიყვანა. ორ ხევში გადავაგდეთო იძახიან. ნუ ამაზე კიდე ცალკე ვიდეოს ჩავწერ. 500-ზე მეტი გადაგდებული ძაღლიდან არც ერთი არ არის მონახული და როგორი ლოგიკა გონიათ ეს ყველაფერი. მაგრამ საქმე იმაშია, რომ შარშან და შარშან წინ აი ასე თავხედურად არ იქცეოდა ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო, ეს რაღაცა ახალი ეკიპაჟები, ახალი ბრიგადები ყავთ აყვანილი, რომლებიც აი პირდაპირ რა გემუქრებიან და ოდნავ თუ რაღაცას ეტყვი, რომ აი ჯალათობას ნუ აკეთებ ან რაღაცა, იძახებენ ვიღაც უფროსობას და გემუქრებიან, რომ დაგიჭერენ. და მართლა დაგიჭერენ. საშინელება ხდება. მე რო არ ყოფილიყავი, გუშინ ეს ჩემ ადგილზე სხვა რო ყოფილიყო, უბრალო ადამიანი, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში მე არ მიმაჩნია ჩემი თავი რამე აღმატებულად, მაგრამ ამათ თვალში მე ეხლა დაჭერილი ვიქნებოდი ხალხო. და შეიძლება მკვდარიც ყოფილიყავი, იმიტომ რომ იმ დონეზე მქონდა შაქარი და წნევა, რომ მე ვერ გაუძლებდი იმ დაჭერებს და წაყვანებს და წამოყვანებს. ნახოთ აბა გუშინ რა ხდებოდა წუხი. რა უნდა მოგაწოდოთ სწორად რა გისმენ. მე აქ ძაღლის წასაყვანად არ მოვსულ ვარ. გისმენ. წეღან ქალბატონსაც ავუხსენე. გისმენ. დავინახე წეღან ძაღლი დამიკავა და ყიბა. გეუბნება ბავშვი კი კი. ვერ ჩაისვი, ვერა ვერ ჩაისვი. ო ვერ ჩაისვი. მაშველი ვარ, სპეციალისტ მაშველი ვარ. დამჭერი რომ მინდოდა ძაღლის დაჭერა. აი გაჩერდით მაშველი არა ისახად რა გინდა გისმენ. შემოვედი. გისმენ მერე ხო. ჯერ იმას გიხ ეხლა რატო არ მიდიხართ ამდენი ხანი აქედან ამიხსნე ყველა ადამიანი თქვენს წინააღმდეგ როა განწყობილი ვერ ხედავ. შარშან რომ მოდიოდით გვეთანამშრომლებოდით ბიჭო. შარშან გეთანამშრომლებოდით წელს ეზიზღებით ყველას ბიჭო უკვე. ისეთი რა კი ეზიზღებით ყველას. ვერ ხედავ რომ ეზიზღებით ყველას. იმიტომ რომ ძაღლებს აქრობთ ქუჩებიდან. აქრობთ ძაღლებს. სამაშველოზე რომ მივდივარ და ვარჩენ ცხოველს. მაშინ რა არჩენ კარგი თუ ძმა ხარ თქვენი გადარჩენილი რა ვთქვი. თქვენი და ერთს გადაარჩენ და 15-ს კლავთ ბიჭო. კი ვიცი იქა სად არის? დირკას დავარწყავ და მოვიყვანო. სად არის ის ძაღლი? თქვენ ხო ხართ თანამშრომელი? შეიძლება პირადად შენ არ წაიყვანე, მაგრამ შენმა თანამშრომელმა ხო წაიყვანა. სად არის ის ძაღლი? შენ არ მითხარი პირადად შენ არა, შენმა ისე ველაპარაკე მე ეხლა როგორ რომ შეკითხვა დამისვათ გაგცემთ პასუხს? თქვენ ვის გაესაუბრეთ ხა ჩემ თანამშრომელს? ხო, აი ეგეთი პასუხები გაქვთ სულ, აი ეგეთი პასუხები გაქვთ სულ. ვერა ვინ გცემ პასუხს არავინ არ გცემ. არავინ არ გცემ პასუხს, არავინ, არავინ. ყველას ხო, კი ვიცი, მე არაფერს ველაპარაკე, ვიყავი იქ, არ მიყავთ ძაღლები, არა, არ მიყავთ იქ. გზაში ხოცავთ ძაღლებს, არ მიყავთ. არ მიყავთ ძაღლები, არა, არა, ცრუ თავი გაბია, ბიჭო. ცრუ თავი გაბია, გზაში ხოცავთ ძაღლებს, გზაში. თავშესაფარში არა, ლოტკინიდან ძაღლი აყვანილი ყავთ. თავშესაფარში არ არის შეყვანილი. რაღაცებს ზღაპრებს ლაპარაკობთ, ორ ხევში გადავს, ფონი ჭალაში ვიცი, გარკვეულ დასკვნას ალბათ გამოიტანდით. ეხლა მინდა კიდე იმათ მივმართო. რა ვქნათ მოსახლეობა რეკავს თუ რაღაცა და აგრესია დაკბენად რაღაც ეს აქვთ აღებული კიდე თავის სამართლებრივ არგუმენტად. საუბარია ძაღლებზე, რომელზეც არასოდეს არავის დაურეკია. ამ ძაღლზე ეხლა გუშინ რომელიც მიყავდა, ბავშვი ადგება ბიჭო პირზე. ბავშვი ადგება პირზე, რომ მე დაგინახე რომ ძაღლი მიყავდაო. არა, ჩვენ ისა ვართ, რა ქვია, სამაშველო ბრიგადა ვართ ჩვენ ძაღლების დაჭერაზე არ დავდივართ, იძახის და ვეკითხები, რომ რა მისამართზე ხარ, სამაშველო ბრიგადა თუ ხარ, არ უნდა დადიოდე ესე შუაღამეზე ქუჩაში. უნდა იყო იქ ბაზაზე და თუ როცა გამოგიძახებენ, მაშინ უნდა გამოხვიდე. როცა საშველია ვინმე ან რამე, მაშინ უნდა გამოხვიდე. ცხოველი თუ საშველია და დაგირეკეს, რომ აი ცხოველს შველა ჭირდება, აი მაშინ უნდა გამოხვიდე. რომელ მისამართზე ხარ გამოძახებული, ვერ მეუნება, თქვენ არ გეტყვით, ვერ გეტყვით, აი სულ ესეთი დემაგოგიური ინტრიგნული ისა აქვთ რა. მერე გამოიძახეს ვიღაც თავის უფროსი, იმან ხო ცალკე გვერდზე გამიყვანა და მებლატავა და ლამის იყო რა ვიცი, ჩაიცუცქა თუ რა ქნა აზე არა ვარ და მერე ის იძახის მოვიდნენ ძაღლების მოყვარულები და პირდაპირ ეთერში გაუშვეს სტრიმი და ესაო ჩვენი ესო ეკიპაჟიო პატრულირებსო დადისო მთელი ღამეო. ვერ გავიგე ხა სამაშველო ხარ თუ პატრულირებ, თუ დაინახესო უბირკო ძაღლი, წაიყვანენ აბა რას იზამენ? ანუ თავისივე ლაპარაკში ირევიან, თავისივე ლაპარაკში იდღვიბებიან და ითქვიფებიან, რას ბოდავენ თვითონ არ იციან. მე თავხედურად იქცევით მეთქი და ესა რა ქვია, აი შეურაცხყოფა, არ იქა პატრული, პოლიცია. მე ვთქვი რა შეურაცხყოფა თავხედურად იქცევის გამო უნდა პოლიციაში მიჩიო. მაშინო მეც გეტყვიო, შენ იქცევი ჩემი აზრით თავხედურად. კი გაქვს პატივცემულო უფროსო აზრი, ესა რა ქვია, უფლება რომ ჩემზე იფიქრო რომ მე თავხედურად ვიქცევი. თუმცა შენგან განსხვავებით მე საჯარო პირი არა ვარ და თმენის ვალდებულება არა მაქვს. აი ეს შეუგნებლები რო გყავთ სამსახურებში აყვანილი, რომელიც განსხვავებას ვერ ხედავენ, რომ მოქალაქემ შეიძლება შენ გითხრას, რომ თავხედი ხარო და შენ მოქალაქეს იგივე არ უნდა უთხრა. ამდენი შეგნება რო არა გაქვთ და რო დაბლატაობენ აქ, აი გუშინ მე ვნახე, პირი მაქვს დაღუპული, გაოგნებული ვარ. საშიში ხალხია ეს. ეს არის საშიში ხალხი ეს. ესენი აი ესეთი საქციელი მე ცხოველთა მონიტორინგის სამსახურის ეკიპაჟისგან კი არა, არ ვიცი რა. ერთი რამე უნდა ვთქვა კიდე, ამათ ვინმე აკონტროლებს საერთოდ პოლიციას. აი პოლიციასაც კი აკონტროლებენ ხალხო, გენერალური ინსპექცია არსებობს და აკონტროლებს პოლიციელების მიერ ჩადენილ გარკვეულ საქციელებს, დანაშაულებს. ამათმა რაც არ უნდა გააკეთონ, მაკონტროლებელი ზედამხედველი ორგანო არ ყავთ. მოდი მაშინ 112-ს თუ მიაკუთვნეთ ეს მონიტორინგის სააგენტო ცხოველების, ხო? მოდი მაშინ და თუ გაუთანაბრეთ ფაქტობრივად პოლიციას, მაშინ გენერალურმა ინსპექციამ ამათზეც იმუშაოს და ჩვენ შეგვეძლოს საჩივრების შეტანა ჩვეულებრივ შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციაში. ეს რა დაქვემდებარებულები არიან მერიაზე, ვერ მერიას გენერალურ ინსპექციას ვერ შეიტან ვერანაირ იმას, რა ქვია, ამათ მიმართ, იმიტომ რომ პოლიცია არ არის და კამერებს და იმებს ვერ ნახავენ. გენერალური ინსპექცია ამათი ზედამხედველი არ არის, იმიტომ რომ პოლიცია და უბრალოდ 122 თუ 112-ზე აქვთ მინიჭებული რაღაც თორე პოლიციის დანაყოფები ესენი არ არიან. აი რაღაცა ცაში გამოკიდებული სტრუქტურაა, რომელსაც ვერც უჩივი, ვერც რაღაცა სისულელეებს გეუნები ან გადავსვით ორ ხევში ძაღლი, რატო გადასვი? ლოტკინზე ძაღლი ავიყვანეთ, დამიდასტურეს, რომ ამ მასალებს ყველაფერს მერე განახებთ. ეხლა უბრალოდ გუშინ ეს მოხდა წუხელ, ეს მოხდა და კინაღამ მოვკვდი და ამიტომ ეხლა ვწერ ამ ვიდეოს სახელდახელოდ. თორე მე განახებთ ამ ყველაფერს, მე ლოტკინზე მათი აყვანილია ძაღლი დაადასტურეს და რატო აიყვანეთ მეთქი და ეკიპაჟმა ადგილზე შეაფასა. რა შეაფასა ვინმე რანდომ გელა, რომელიც ზის ეკიპაჟში ცხოველთა მონიტორინგის უცებ შეუძლია რომ აი ეს ძაღლი არ მევასება და მოკიდოს ხელი ჩასვას და წაიყვანოს და სადღაც გადასვას? ესეა საქმე? აი ეს საშინელებაა ხალხო, ეს რეებს მეუნებიან თვითონ მონიტორინგის სამსახური, გაოგნებას ვარ. მოდი ეხლა მე შემდეგ კიდე და კიდე ჩავწერ ამ თემაზე ვიდეოებს, აუცილებლად ჩავწერ უამრავი სხვა თემა, ეხლა არ დამიწყოთ აქ ვიღაცა, აუ სხვა ისა მეტი საქმე არა გაქვთ, ვისაც არ გაინტერესებთ ეს თემა და ვისაც მიგაჩინათ უმნიშვნელოდ გაიარეთ რა. ყველაზე მნიშვნელოვანი თემაა და ქართულო ოცნებამ დაგღუპავთ ეს თემა, დამიჯერეთ მამუკა მდინარაძე, რა ქვია იმას, ირაკლი კობახიძე. მოგმართავთ პირადად. ამ თემაში ვიღაცეები ძალიან არასწორად გაწვდიან ზევით ინფორმაციას, რაღაც ვიცი უკვე როგორც იმართლებენ თავს და რა სისულელეებსაც გიყვებიან და ეგ ეგრე არ არის. დაგვიჯერეთ, დაგველაპარაკეთ. თორე დაგღუპავთ, აი ძაღლების თემა რო დაგღუპავთ, ეს იქნება ყველაზე ტრაგიკომიკური და სამარცხვინო. ხვალ, ესე იგი, კვირას 14 ივნისს საღამოს 7-ის ნახევარზე სახელმწიფო კანცელარიასთან თავისუფლების მოედნის ზევით გელოდებით რა ყველას და გონიერ საქართველოს გისურვებთ. ეს კიდე ვიდეოს დაუტოვებ ქართულ ოცნებას. ესე იგი, აი პირდაპირ გეუნებით რა, პირდაპირ გეუნებით. აი დღეს აქ ამ საღამოს. ქართულმა ოცნებამ დაკარგა მინიმუმ 50 ამომრჩეველი აი ამათი გულისთვის. მინიმუმ 50 ამომრჩეველი ქართულმა ოცნებამ დაკარგა, რო იცოდეთ ხალხო რა. ზუსტად გეუნებით, მინიმუმ აი ამათმა მინიმუმ 50 ამომრჩეველი ამ წუთში ქართულ ოცნებას დააკარგინეს და კიდე აი ესე აგრძელებენ და კიდე დააკარგინებენ. აი სრული პასუხისმგებლობით ვამბობ რა. აი ამათი გულისთვის ამომრჩევლებს კარგავს ქართული ოცნება. შეაზიზღეს ხალხს თავი.